Mă găseam la Mavic Wireless, trebuie minde gasavlot, ერთი კიდევ ერთი საქმე რომ ზოგადად ღორებს საფხული როდესაც იწყება კანი უშრებათ გარეთ რო გამოგყავთ ხო მაინც როგორ არის იცი ნიქტალახში რაღაცაში წვებიან და ამით ინარჩუნებენ კანის სიმშრალეს და შემდეგ ქეცი ანუ აეკერცლებათ ხოლმე და აი ესეთ შემთხვევაში ახლა აი თქვენ ხედავთ ამას წაუსვი ამ ჩემ ვაშკაცს და აი ახლა დგას და იფხანს რა ეს სიამოვნებს აი აგერ იმებზე სულ უსმევს და აი პატარას გადაუღებს და თან გეტყვი რა უნდა გააკეთოთ მაგისთვის აი ახლა მაქვს მე ნაყიდი ზეთი ხოლოთ ეს ზეთი ჩეულებრივ ბალონში მისხია ეს ბალონში მისხია, ეს მევიყიდე, გადმოსასხმელი ზეთები რომ არის და რაღაც პატარა კონტეინერი მქონდა, მოვჭერი და ამ კონტეინერს ამ კონტეინერში ჩავასხავ ხოლმე ზეთს. აქ მაქვს ჩოთკი რითიც უნდა ამ იმას თქვენ წაუსვა, ეს არის სუფთა ზეთი, მანქანის მატორის ზეთი. დაახლოებით ახლა ეს როგორ არის, იცი? ეს ცოტა ხარისხიანი ზეთია. ლიტრაში მივეცი 8 ლარი. მაგრამ დამწვარი ზეთი ყველას გახსოვთ, რომ ტრანსფორმატორის დამწვარ ზეთს უსმევენ ხოლმე, მაგრამ ტრანსფორმატორში იცი რა მაგარი ზეთი ისხმება შიგნით. ამიტომ დამწვარი ზეთი სხვა არაფრის არ იხმაროთ, ერთადერთი იხმარეთ მანქანის ზეთი, მატორის ზეთი. რაიმე 5 ლარი რო ღირდეს ლიტრა, 6 ლარი, ახლა 1 ლიტრა ზეთი ალბათ 1-10 ღორს ეყოფა. ხვდებით? და წაუსმევ ხოლმე. აი გარ ახლა, აჰა. ჰე? წაუსვი ჩემ ვაშკაც. აი გე არი წაუსვი და всё. არი თავისთვის გრიმიტობს. იმაშება, ჰეი, ვიჯები. და კანსინახავს, ხვდებით? აი ახლა, როდესაც ზაფხული დაიწყება, ხო, დაიწყო უკვე სითბოები ზაფხული და კანი რომ არ გამოუშრეს, გადი. ეთ კანი რომ არ გამოუშრეს, მას კლიანად აი ზეთი თუ ბანხოლმე ყველანაირად და ყოფნის ანუ თვეში ორჯერ რომ გააკეთოთ, ხო, ძალიან კარგი იქნება. არ გამომიდეს თვეში ორჯერ რომ გააკეთო, შვენიერი იქნება და დაცული იქნება ღორი გამომშრალი კანისგან. მისთვის ეს ძალიან ცუდია, რო კანი უშრება, მე იქერცლებ რაღაც ცუდი შესახედავი ხდება ღორი და ეს არის ძალიან მარტივი მეთოდი, მარტივი საშუალება. ზეთი, მანქანის ზეთი წაუსვით ხოლმე. ერთადერთი რაზეც არ შეიძლება წასმა, ეს არის როდესაც დედა ღორი ყავს გოჭებით. დანარჩენი მაკე ღორი ყავს, აი ეს სიტყვაზე 20 კილოიანი ბურვაკი ყავს, დაახლოებით ერთი თვენახევრის ზემოთ ყველაზე შეგიძლია წაუსვა. ხვდები? ზეთი, ჩეულებრივი მანქანის მატორის ზეთი, მატორის. და აი ხა წეგან გაჩვენებ, ის დასმული მაქვს და შვენიერია რა, ახლა თან იფხანს ისე გაუხარდა რა, დიდებს ყველას. აი ახლა, ჰეი, ბიჭო, რო წაუსმევ ხო? კანი არ გამოუშრებათ. ახლა გარეთ რო გამოგყავდეს და ტალახში იყოს, ტალახი იმაშვება, უნარჩუნებს კანის გამოშრობას და ძალიან კარგია რა. ჰე, რა იღო შეკათამო.
ახლა ეს სუწასმული მაქვს ზეთი. აქ ახლა თან ცოტა პეტერა სისველია ძირ და წირო წვევა სისველეში მოსწონს ეგ ბეტონზე. აი ესე ვებრძვით ჩვენ მარტივი მეთოდით რომ კანი არ გამოშეს ზაფხულში. აი თვეში ერთხელაც რო წაუსვათ მე თვეში კანს ვაკვირდები ერთხელ ან ორჯერ უსმევ თვეში. ერთხელაც რო წაუსვათ თვეში საკმარისია. გადი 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 ჯეჯვინი. გადი მიდი, მიდი ჩემი სულელი კაცი. საკმარისია. აი ახლა ეს მომავალი ვაჟკაცი მყავს ამას ისეთი მაგარი სადედეები ელოდება ახლა იქით მყავს და ამისა და იმის იმათი ნაზავი უკვე კლასით არაფრით ჩამოواردება პიეტრენის ნაზავს. არაფრით ჩამოواردება პიეტრენი არის შექმნილი. შექმნილი. ამიტომ მასი არანაკლები იქნება, იმიტომ რომ ეს კლიანი ნაზავია და იქ მყავს რომელსაც არ ვაჩვენებ. არავის, აღარავის ვაჩვენებ. ჯერ ჩემთვის გავამრავლო და მე როდესაც ყველაფერში დავრწმუნები და იმ გამოცდილებას რა მინუსი აქვს, რა პლუსი აქვს. როდესაც შევხედავ მათ გოჭებს, მე ვიფიქრებ გაყიდვაზე. ანუ იცოდეთ ეს არის რაც ჩვენს ცხოველს დაეხმარება კანის გამოშრობაში, ქეცი რომ არ გაუჩნდეს. ხო ხტები ახლა ჩემ ხორებს ზაფხულში და ზამთარში რომ მოხვიდე ქეცს ვერ ნახავთ. რაღაცა თუ სიტყვაზე უკვე დამაგვიანდა წასვენ რაღაც პატერეზე დაიწყება ხოლმე გსიმშრალე. ამიტომ აი ყურადღება მიაქციეთ, გააკეთეთ და ბევრ კიდევ საინტერესო რაღაცეებს შემოგთავაზებთ ჩემი პირადი გამოცდილებიდან. რომ თქვენც რომ ისავლეთ, თქვენც სხვას გაუზიაროთ ეს ყველაფერი. ხდებით? კარგი, დაგემ შვიდობებით, მეგობრებო. დაგემ შვიდობებით და ანარჩენი თქვენც ააკეთეთ. კიდევ ამბობ, შეგიძლიათ წაუსვათ ყველას გარდა ღორს, რომელსაც ყავს გოჭები. იმის გარდა ნებისმიერ შეგიძლიათ წაუსვა. რაგინდა ჩემი სულელი კაცი. არ გადმოხვიდე გარეთ, არა, არ გადმოხვიდე. არ გადმოხვიდე. არ გადმოხვიდე გარეთ. არ გადმოხვიდე შესულელო. გაიქიჩი, გაიქიჩი, დათი, დათი. არ გითაბა დაგემშვიდობებით, კარგით.